ჩვენს ყოველდღიურობას უამრავი სტრესი და პრობლემა ახლავს თან. Სტრესული გარემო ბუნებრივია მოქმედებს ჩვენზე, თუმცა არიან ისეთი ადამიანებიც, რომლებიც არ აღიარებენ პრობლემას ან გაურბიან მასზე ფიქრს. Ეს ყოველივე რომ მოგვარების გზა არ არის, ამაზე არავინ დავობს. Როგორ უნდა გავუმკლავდეთ პრობლემებს, რათა უკეთესი გავხადოთ ცხოვრება? თემაზე ფსიქოლოგი რუსუდან კეჭაბმაძე მოგვიყვება. Adamian, șeit de la un gotez, beuri ragați și scos a putat tauși. Dar asta boli care gnobidan, cu a doua ca să scurie armuton s-a putat, cu a ca să ucebe armuton, cu a ca să ona armuton, dar asta boli boli, se ti s-a putat pe rogorița amet, orleba, rogorița arimet, și s-a odnăda, asta și emde. Dar nu, un total concret, italian, risi șetla, risi șetla minda. Ისეთი ძალიან გავრცელებული პრობლემა, როგორიც არის ზედმეტი წონა. Აი მე მინდა კონდეს ნაკლები წონა, ხო? Აი ეს არის და ჩემი სურვილი. Მაგრამ მე უნდა გადავწყვიტო, რომ მინდა წონის ნაკლება. Იმიტომ რომ ერთია მე რაღაცა მინდა, მაგრამ მეორეა მივიღო გადაწყვეტილება და შევასრულო ეს ბოლო-ბოლო. Მეორე მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ვიზუალიზაცია. Ანუ იმ სიტუაციის წარმოდგენა, იმ სასურველი უკვე შედეგის წარმოდგენა, რომლისკენაც მივდივართ. Თქვა იგივე წონასთან დაკავშირებით რო ვთქვა, ხო? Მე მინდა რაღაცა რამდენიმე კილოგრამი დავიკრო. Მე უნდა წარმოვიდგინო საკუთარი თავი უკვე წონა დაკლებულმა. Ანუ, ოღონ წარმოვიდგინო ნახეთ როგორ აქ არის გულისხმება, რომ მე უნდა ვიფიქრო ამაზე. Არა, მე უნდა დავინახო თვალსაჩინო, ამაში ჩვენი ფანტაზია გვეხმარება, საკუთარი თავი და საკუთარი სხეული ისეთი, როგორიც მე მინდა რომ გახდეს. Შეიძლება რაღაცის შეცვლა მოვინდომო, იმიტომ რომ მეგობარმა უცა შენიშნა, აი შენ რაღაცა ისე ველაპარაკობ, როგორც საჭიროა. Ან თქვა ვიღაცა მეუბნება, რომ შენი მეტყოლება ძალიან გაუგებარია. თქვა მეტყოლების ეფექტი თუ აქვს მცირე ადამიანს, ხო, ამასთან დაკავშირებით ვამბობ. Მაგრამ თუ მე არ ვთვლი, რომ ჩემ მეტყოლება შეცვლა ჭირდება და რაღაცა გაუმჯობესება, შეიძლება დედაც არ შევიწო, ხო, ამის შესაძლებლად თავი. Თუ სიტუაციაზე ვმუშაობ იმაზე, რომ მეტყოლება გამაუმჯობესო, იქ სხვადასხვა სავარჯიშო მეცნება გასაკეთებელია. თუ გავიხსენებ ჩემი მშვენიერი ლედი, გავსავთ, ხო, აი ეს ჰიგინსი რო აიძულებს, პირში ქვები კონდეს და ისე ილაპარაკოთ და საათობით ერთი და იგივე ბგერის წარმოთქმაზე ავარჯიშებ. ეხლა რო თქვათ, რომ ეს მარტივია და სასიამოვნო, ნამდვილად არა, მაგრამ თუ კი გვინდა ჩვენ რაღაცა შევცვალოთ უკეთესობისკენ, ამის გარეშე ეგ არანაირად არ გამოვა. Თქვათ, ღიმილი წამოვიდა, სასიამოვნო განცდები წამოვიდა, რაღაცა ჟურნალისტმა დამიარ, აა გამოდის, რომ ეს ის ნამდვილად ის რეალობა ყოფილა, რომელიც მე მინდა, ანუ რომელსაც მინდა რომ მივახციო. დაამთავრა სკოლა, კი ბატონო, მაგრამ ჯერ ვერ არის ჩამოყალიბებული, საიწავიდეს. Და ამ შემთხვევაში ახლა თუ უფროსი გინშობელი, გინდა უშუალოდ ახლობელი, თუნდაც მისი მასწავლებელი შეაშველებს სიტყვას ან შესავაზებს თუნდაც რაღაცა მემართულებას და ის ამას აირჩევს, ეს ტრაგედია არ არის. ტრაგედია და აი უფრო რთული სიტუაცია არის მაშინ, როდესაც მას უნდა ერთი და თქვათ ოჯახი აძლევს მეორეს. Როცა მე ვამბობ, რომ გადაწყვეტ, რომ მინდა რაღაცა გავაუმჯობესო საკუთარ თავში, ეს არის სერიოზული შრომა. იმიტომ რომ არ ხდება ისე, შეუძლებელია უბრალოდ ადამიანმა არაფერი არ გააკეთოს, რაღაცის შესაძლებლად და თავისით შეიცვალოს. ეს არ ხდება და ამიტომ ისიც უნდა გავაცნობიეროთ, როდესაც მე გადაწყვეტ, რომ მოდი მე ამას შევცვლი საკუთარ თავში, ეს იქნება დიდი შრომის ფასად. Ადამიანმა რეალურად შეხედოს საკუთარ თავს, საკუთარ შესაძლებლობებს და კონკრეტოს რისი შეცვლა უნდა. Და მე დასახოს, ესე ვთქვათ, პატარა გეგმა მოიფიქროს და მიზანთან როგორ მივიდეს. პატარ-პატარა ნაბიჯებით, იმიტომ რომ ეს ერთბაშად აი ერთი სკუპი და გადახვდი, ასე არ გამოვა.